გამარჯობათ მეგობრებო, ეს არის გბგბოეს სახე და ჩვენ თამაშობთ Dirt Showdowns. ვიდეოს იღებს ფოთელო, მადრაიდერი და გიგი. აუჩიოთ მანქანა. ორი არის მაიამი და ეს არის პროს ფინალი. გრინი. ცენტრალი ინფორმაციას რო გავდივართ მეორე ადგილზე, სულ კრუგი გვაქვს დასარტყმელი 5, აქედან ორი გასულევართ. უკვე 3 გავიარეთ. Сейчас готово. Какой мог бы мне вот поменять. Круги давча 1. 1, а 2 круги давча упорсрат. Вот бы шанс его как. Сами отделили. Где ваши вас? Что это трудно по местам? Пора, пиво. А, и вот такие. Ага, кавайте, пиратцы. Ваши я скрыт, пиратцы. გავედით პირველ ადგილას. მოიგეთ პრო. და გადავალთ სტალში. ხო, მადლობთ ყურადღებისთვის. თუ მოგეწონათ ვიდეო, გააზიარეთ და რაც თავარია გამოიწერეთ არხი.